მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი ყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც თქვენთვის გაიშლება ოშო ძენ ტარო, თქვენთვის ნაცნობი და თქვენთვის საყვარელი ტარო. ასე თემაზე, უნივერსალური კითხვები ურთიერთობაზე, ძირითადად აქტუალური კითხვები, რაც უმრავლესობას აინტერესებს. ოშო ძენ ტარო. ტარო გაიშლება სქემის მიხედვით და საკმაოდ რთული სქემა. პირველი შეკითხვა, პარტნიორის ხასიათი. ვნახოთ აბა როგორ ხედავს პარტნიორის ხასიათს. პარტნიორის ხასიათი. მეორე, მისი გრძნობა. მესამე, აზრები და ფიქრები მისი. მეოთხე, მისი ჩანაფიქრი. მეხუთე, მოქმედება ჩაფიქრებულ პერიოდში. მისი მოქმედება, ანუ კონკრეტულ პერიოდში, თქვენ ჩაიფიქრებთ პერიოდს, ორი თვე იქნება, სამი თვე თუ ხუთი თვე. შემდეგ მეექვსე, მისი საქციელის მიზეზი, რატომ იქცევა აი ასე რაღაცნაირად, ხო, რაც თქვენ არ ქსიამოვნებთ, რაც თქვენ ეჭვებს, რაც თქვენში ეჭვებს ბადებს. შემდეგ მეშვიდე, შეიძლება თუ არა ამრთული პერიოდის გადალახვას. მერვე, თქვენი ბედნიერება ამ ურთიერთობაში, რამდენად ბედნიერად გრძნობთ თავს. და მეცხრე, თქვენ ერთად ბოლოს. ნახოთ. პირველი, პარტნიორის ხასიათი. პარტნიორის ხასიათი პირველი. მეორე, გრძნობა. გრძნობა, მისი გრძნობა. მესამე, მისი აზრები. რას ფიქრობს თქვენთან მიმართებაში? რას ფიქრობს? აბა საინტერესოა ერთი. მესამე. მეოთხე, ჩანაფიქრი. რასაც ფიქრობს და აი თქვენ არ იცით. რა ჩანაფიქრი აქვს აი ამ ურთიერთობიდან, ისი რისი მიღწევა უნდა? მეხუთე, მოქმედება ჩაფიქრებულ პერიოდში. ჩაითქვით პერიოდი. ჩაითქვით პერიოდი, ნუ ზოგს სამი თვე აინტერესებს, ზოგს ერთი წელი, ზოგს ორი წელი. ჩაუთქვით პერიოდი, აი ამ დასისკენ მოაქციეთ ყურადღება, მოაპყარეთ ყურადღება, კონცენტრირება ყურადღების და ჩაუთქვით პერიოდი. კი ბატონო, ესე იგი ეს არის მეხუთე, მოქმედება კონკრეტულ პერიოდში, ჩაფიქრულ პერიოდში. აბა ვნახოთ მეხუთე. მეექვსე, მისი საქციელის მიზეზი, რატომ იქცევა ასე ამ ბოლო დროს? მეშვიდე, შეძლებთ თუ არა ამრთული პერიოდის გადალახვას? ორივე, რა თქმა უნდა, ორივეს არის ეს შეკითხვა. შეძლებთ თუ არა აი ეს ორივე ამ გამოცდას, რამდენად შეძლებთ თქვენ ორივე? მერვე, თქვენი ბედნიერება ამ ურთიერთობაში. და მეცხრე, თქვენ ერთად ბოლოს. კარგით. აი ასე გაიშალა სქემის მიხედვით ოშო ძენ ტარო და ვნახოთ ახლა პარტნიორის ხასიათი. პარტნიორის ხასიათი. რატო აწუხებს ამ ადამიანს რაღაცა შფოთვები? რაღაცა შინაგანი, აი სულის შფოთვა, თითქოს შიშები აქვს, ახლა ფსიქოლოგიური პრობლემებიც აქვს, აი მღელვარება, თითქოს რაღაცა დანაშაული შეგრძნება აქვს, რაღაცა წარსულიდან მოყვება აი ეს შიშები. კარმული არგანია სხვათაშორის. ცოდვები, ნუ მცდარი ნაბიჯები, დანაშაულებრივი ნაბიჯები და ამ ყველაფერს აცნობიერებს. ანდა როგორ მომენტია, იცით, ბუმერანგის პრინციპით რაღაცა დაუბრუნდა ამ პიროვნებას. ბუმერანგის პრინციპით სამყაროდან დაუბრუნდა, აი ახლო წარსულში რაღაცა ჩადენილის გამო რაღაც დაუბრუნდა უკან. მეორე, მისი გრძნობა არის თქვენს მიმართ და სხვათაშორის თქვენთან კარგად გრძნობს თავს. შვენივრად ყოველ შემთხვევაში ბედნიერად გრძნობს თავს, აი
მაგრამ დრო და დრო არის რაღაცა მისი გამოხტომები, რაც თქვენთვის არის ძალიან მიუღებელი. მესამე, აზრები და ფიქრები. Რა აზრები აწუხებს ამ ადამიანს? Რა აზრები აწუხებს? კი ბატონო, აი აქ ჩანს თავისი რაღაცა გამოცდილება მიუღია წარსულში. სხვათა შორის რთული წარსული ჰქონია ამ ადამიანს. ჩანს მისი მოგონებები, მისი ფიქრები, მტკივნეული წარსული, მტკივნეული მოგონება. ამ ყველაფრიდან მან მიიღო გამოცდილება, რომელიც ცოტა არ იყოს, აფიქრებს ხოლმე ხანდახან და ვერ გამოდის ამ წარსულიდან, იცით? ვერ გამოდის ეს ადამიანი, თითქოს ტრავმირებული აი რაღაც წარსულით. მეოთხე, ჩანაფიქრი. რა ჩანაფიქრი აქვს ამ ურთიერთობაში? ამ ადამიანს თქვენთან ერთად აქვს ჩაფიქრებული რაღაც ბედნიერება. ბედნიერება, უნდა რომ მიიყვანოს ეს ურთიერთობა ბოლომდე. ყოველ შემთხვევაში ეს აქვს ჩაფიქრებული, მოდით აბა დამატებითი არკანი ამოვიღოთ. კი ბატონო, აი, ნახეთ, რამხელა ენერგია ამ ურთიერთობაში ამ პიროვნების მხრიდან. მისი მონდომება, მისი მოწადინება, რომ თქვენ იყოთ ერთად. იმიტომ რომ კარგად გრძნობს თავს ამ ურთიერთობაში. თუ თქვათ რამე გამოხტომები აქვს და თუ თქვათ რაღაც მომენტებში ნერვული რაღაც შეტევები აქვს, ეს არის წარსულის რაღაცა კუდები, რომელიც მოყვება ამ ადამიანს. მეხუთე, მოქმედება ჩაფიქრებულ პერიოდში. თქვენ უნდა ჩაგეფიქრებინათ რაღაცა პერიოდი და ვნახოთ აი ამ პერიოდში, ამ თქვენ ჩაფიქრებულ პერიოდში რა მოხდება. რა მოხდება? აქ ჩანს ცოტა არ იყოს რთული სიტუაცია. ვნახოთ დამატებითი არკანი ამოვიღოთ. ჩანს შეყვარებულების სიტუაცია და ცოტა არ იყოს დამძიმებული, ცოტა არ იყოს ემოციური. და მესამე არკანსაც ამოვიღებ, რაღაცის გარკვევა ხდება ამ პიროვნების მხრიდან. რაღაცის გარკვევა. ეს არის ისეთ როგორი პიროვნება, საკუთარ თავს რომ რაღაც შეზღუდვებს უწესებს. აი რაღაცა თვითკონტროლი, რაღაცა შეზღუდვები, აი რაღაც ტრავმირებული ფსიქიკა აქვს, იცით? ნერვული მდგომარეობა და თქვენთან ეს ადამიანი მშვიდდება, ძალიან კარგად გრძნობს თქვენთან თავს. სხვათაშორის ეს მისი ხასიათი, მისი აი ეს ნერვული ფსიქოლოგიური თუ რაღაცა ესეთი გამოხტომები ძალიან ართულებს თქვენ შორის ურთიერთობას. ძალიან ართულებს. გარდა ამისა ეს ურთიერთობა როგორ არის, იცით? დაიწყო რაღაცა ესეთი ხორციელი სიყვარულით და ნელ-ნელა გადადის რაღაცა ესეთ სულიერ ურთიერთობაში. თქვენ მისთვის ხართ ძალიან ძვირფასი. მეხუთე, მეექვსე, მისი საქციელის მიზეზი. რატომ იქცევა ასე? მისი საქციელის მიზეზი, რატომ იქცევა ასე? იცით, აქ ამოვიდა არკანი, რომელიც თქვენგან მოითხოვს გაგებას, რომ თქვენ გაუგოთ მას. ნუ გაუბრაზდებით, ნუ მოსთხოვთ პასუხს, შედით მის მდგომარეობაში, თქვენ არაფერ შუაში არ ხართ. თქვენზე შეიძლება თქვენზე გადადეხოს ჯოხი, მაგრამ თქვენ არ ხართ მიზეზი. იცით, მოკლედ თქვენ თუ გიყვართ ეს პიროვნება, აიტანთ. და თუ არ გიყვართ, ვერ აიტანთ. თუ თქვენში არ არის რაღაც დონეზე სიყვარული, მაშინ თქვენ ვერ გაუძლებთ ამ პიროვნებას, მაგრამ თუ თქვენში ძლიერი სიყვარულია მის მიმართ, მაშინ თქვენ გაუძლებთ. აი რაღაცა ესეთი ის არის. მეშვიდე, შეძლებთ თუ არა ამ რთული პერიოდის გადალახვას? აბა ვნახოთ, რამდენად ძლიერად გიყვართ თქვენ ეს პიროვნება. ნახეთ, მომენტიდან მომენტამდე თქვენი მდგომარეობა ჩანს აქ, ხანდახან ძალიან გიჭირთ. შეიძლება ითქვას, რომ სამყარო გეხმარებათ, რომ აიტანოთ ეს ურთიერთობა. სამყარო გეხმარებათ, რომ მოგცეთ გაძლება. როგორი სიტუაციით? ბეწვის ხიდზე გადიხართ თითქოს. გიღირთ თქვენ ასე რისკზე წასვლა? გიღირთ? მეშვიდე, მერვე, თქვენი ბედნიერება ამ ურთიერთობაში. აბა ვნახოთ, თქვენი ბედნიერება ამ ურთიერთობაში. კარმული არკანი ამოვიდა.
გაფრთხილებენ თქვენი წინაპრები, თქვენი ახლობელი გარდაცვლილი ადამიანების სულები გაფრთხილებენ, რომ ფრთხილად იყოთ ამ ურთიერთობაში. ეს ურთიერთობა თქვენ უფრო გაზარალებთ, ვიდრე გაბედნიერებთ. ამიტომ უნდა გაითვალისწინოთ ეს. ისინი დარდობენ თქვენზე, თქვენი ახლობლები. მერვე, მეცხრე, თქვენ ერთად ბოლოს. აბა ვნახოთ, თქვენ ერთად ბოლოს როგორ ხედავს. თქვენ ერთად ბოლოს. აი აქ ჩანს ესეთი სიტუაცია, რომ თქვენ ხართ იცით რა არის, აქ მარტო ერთი ადამიანი ჩანს. აბა ვნახოთ, დამატებითი არკანი ვნახოთ. თქვენ ერთად ბოლოს. თითქოს დამშვიდებულია ყველაფერი, თითქოს დაწყნარებულია ყველაფერი. თქვენი ფიქრები ჩანს, თქვენი ჩაღმავება ჩანს რაღაც აი ამ სიტუაციაში. როგორ უნდა მოიქცეთ? თქვენთვის აუცილებელია დასვენება, თქვენთვის აუცილებელია განმარტოვება. აუცილებელი იქნებ მოახერხოთ ეს. განმარტოვება, რომ აი ძალიან ჭკვიანური რაღაც ნაბიჯი გადადგათ ამ ურთიერთობასთან მიმართებაში. აქ უკვე საუბარია თქვენს კარგად ყოფნაზე, გესმით, მომავალში, თქვენს ბედნიერებაზეა საუბარი. აბა ეხლა ვნახოთ, დამატებით შეკითხვას დავსვავ. მე თვითონ სამი არკანის პასუხი. სამყაროს რამდენად სურს ეს ურთიერთობა, რომ გაგრძელდეს. მოდით ვნახოთ. არა, იცით რა გვიზავს, ყველა არკანს ავიღებ ეხლა და აი ისე დავსვავ შეკითხვას. სამყაროს რამდენად სურს, რომ აი ეს თქვენი ურთიერთობა გაგრძელდეს. სამი არკანი. გინდათ გითხრათ? ამ პიროვნებიდან თქვენ ვერ მიიღებთ თქვენთვის სასურველ ადამიანს. ეს ეხება როგორც მამრობითი სქესის, ასევე მდედრობითი სქესის წარმომადგენლებს. ორივე სქესისთვის იშლება. მერე არ მითხრათ, არ მისაყვედუროთ, რომ რატო უშლით მარტო ქალებისთვის, რატო უშლით ქალებისთვის, ჩვენ ხო გვინდა მამაკაცებო. ეს არის ორივე სქესისთვის. აქ ჩანს, რომ თქვენი პარტნიორისგან ვერ ღებულობთ თქვენთვის სასურველ, ასე ვთქვათ, მეორე ნახევარს, თუმცა დიდი სურვილი გაქვთ. ჩანს თქვენი გამოფიტულობა, თქვენი დიდი მონდომების გამო, შეიძლება ითქვას დიდი ენერგია გაეცით თქვენ და დიდი მონდომება, რომ თქვენ რაღაცნაირად მიგეღოთ აი ამ თქვენი პარტნიორისგან თქვენთვის მისაღები, გამოგეძერწათ, ასე ვთქვათ. მაგრამ ვერა. ვერ შეძელით თქვენ. იმიტომ რომ ეს უკვე ზრდასრული ადამიანია და რანაირად. გარდა ამისა, მასში ალბათ არ არის საკმარისი სიყვარული თქვენს მიმართ, თორემ ხომ შეიძლებოდა რომ დაუშვათ თქვენი ხათრით მაინც მოქცეულიყო ისე, როგორც თქვენ გაგეხარდებოდათ, ხო? არა. არ ხდება ასე. აქ ჩანხართ თქვენ ამ ურთიერთობის მერე. აი ესე მარტო ბედნიერებაში, უფრო ბედნიერად გრძნობთ თავს, იცით? თითქოს ამოისუნთქავთ, აი რაღაც, აი ესე ლაღად ამოისუნთქავთ და იტყვით, რომ თავი დავაღწიე. აი ამ სიტყვებს იტყვით. თავი დავაღწიე. მიუხედავად დიდი სიყვარულისა, თქვენ კმაყოფილი იქნებით იმით, რომ თავს დააღწევთ. ეს იქნება ძალიან დამღლელი ურთიერთობა თქვენთვის. ენერგიის გამომცლელი, გესმით? თქვენ ისე დააფასებთ თავისუფლებას, ისეთი ძვირფასი იქნება თქვენთვის ეს თავისუფლება, აი როგორც არასოდეს. მოდით აბა შევეკითხოთ, ასე არ შევწყვიტავ მე ამ გაშლას, რა გელოდებათ თქვენ მომავალში? რა გელოდებათ თქვენ მომავალში? აი ამ ძალიან რთული ურთიერთობის შემდეგ რა გელოდებათ?
ისევ სამარგანს ვიღებ. Გაცნობიერება, სიტუაციის გაცნობიერება და ეს ყველაფერი წარსულში რჩება. ეს დიდ გამოცდილებას შეგცენთ, ძალიან დიდ გამოცდილებას. ცხრიანი, სამყაროდან მხარდაჭერა გაქვთ. ცხრიანი არის კოსმეური ციფრი, როცა თქვენზე დიდი მადლი გადმოდის, დიდი სიბრძნე გადმოდის. თქვენ გამოგწვრთნით, გაგწვრთნით, აი ეს გამოცდილება, რაღაც დიდ სიბრძნეს შეიძენთ, დიდ გამოცდილებას შეიძენთ. სიმწიფე, აწერია კიდევაც სიმწიფე, ეს არის გამოცდილების არკანი. ცნობიერება, როცა ადამიანი აცნობიერებს, თუ რა სიტუაციაშიც იმყოფებოდა. და თქვენ შეიძლება ითქვას, აი როგორც მაყურებელი ისე, მაყურებელის როლში ხართ და აი ამ წარსულში იხსენებთ ყველაფერს, როგორც სპექტაკლი. აი ისე, თქვენს თვალწინ ეს ყველაფერი გახსენდებათ, როგორ იყო, რა იყო და ფიქრობთ, რას გავუძელი. და ვნახოთ აბა მომავლის პირადი ბედნიერება. მომავლის პირადი ბედნიერება. მინდა გითხრათ, რომ ეს ადამიანი ძნელად თუ გადის თქვენი ცხოვრებიდან, ძნელად გადის, არ უნდა გასვა თქვენგან. და კიდევ გიქმნით რაღაცა პრობლემებს. იცით, აი ძალიან კიდევ ითხოვს რაღაც ეს ინფორმაციის არკანების ამოღებას, კიდევ რაღაცა გრძელდება, კიდევ ესე ადვილად ეს არ მთავრდება, მინდა გითხრათ. არ მთავრდება ადვილად. მოდით მაშინ ახლა დავასრულოთ ეს საჯარო გაშლა და ვინც ფიქრობთ, რომ აი ეს სიტუაცია რეზონირდა და ძალიან ახლოს არის თქვენს სიტუაციასთან, თქვენს ცხოვრებასთან, მაშინ გავშალოთ პერსონალურად თქვენთვის და უფრო ჩავუღრმავდეთ, ხო? დავსვათ შეკითხები, თქვენც დავსვათ შეკითხვას, მეც დავსვავ შეკითხვას, ჩავუღრმავდეთ ასე და მივაგნოთ რაღაცეებს, რაღაც საკითხებს, რაზედაც თქვენ გაინტერესებთ, რომ მიიღოთ პასუხები. დიდი მადლობა, რომ მიყურეთ. დიდი მადლობა, რომ ისმინეთ. დაალაიქეთ ვიდეო, ქვემოთ დააწყაბეთ. ეს ლაიკი, ეს მოწონება ჩემთვის არის აუცილებელი, როგორც ამოტივაციოთ, რომ ყოველ დღე ასე გესაუბროთ, სრულიად უსასყიდლოდ. ტაროსთვის არის აუცილებელი და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის არის აუცილებელი. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. ვიმეორებ, 599-577-343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო ნებისმიერ საკითხზე. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.